მოგესალმებით, მუსიკის 12 მოციქულია თქვენი მასპინძელი და ჩვენ მასპინძლობთ ანსამბლ რუსთავის დავარ ქორეოგრაფს ფრიდონ სულაპერძეს, რომელიც აგრძელებს ჩვენთვის ყველასთვის საყვარელი ლეგენდარული მისი მამა ფრიდონ სულაპერძის გზას. ძალიან სასიამოვნოა შენი სტუმრობა ჩვენთან ეთერში და შევეხებით აი მართლა საგანძურს ქართულს, რასაც ქართული ცეკვა ქვია, ვისაუბრებთ მის წარმატებაზე. Და საერთოდ დაუთმობთ ჩვენ დროს ამ ფანტასტიურ საჩუქარს, რაც ქართველ ერს ეჩუქა ათასწლეულები და დღემდე ამით დავდივარ და მსოფლიოს ვაკვირვებთ. მოგესალმებით, მადლობა სტუდიაში მოწვევისთვის, დიდი პატივია ჩემთვის თქვენთან ყოფნა. რასაკვირველია, ქართველებს ისეთი განძი გვაქვს, თქვენ როგორც აღნიშნეთ, რომ ამის შენარჩუნება და იმ წინაპრების, ესე ვთქვათ, დანატოვარი ქართველებმა უნდა გააგრძელო, როგორც მუსიკალური თვალსაზრისით, ისევე ქორეოგრაფიული თვალსაზრისით. ამაში ახლა ორი აზრი არ არსებობს. ზუსტად ესეთივე საგანძურია ქართული ცეკვა, როგორც ქართული ტაძარი და ქართული ხალხური სიმღერა. ის არ საჭიროების სრულყოფილებაა რა. აბსოლუტური სრულყოფილება და არის ჩვენი საგანძური, რომელიც აი ესე როგორც სამუზეუმო არის. უბრალოდ მუზეუმში ექსპონატები არის, რომლებიც არ მოძრაობენ. Ეს არის მოძრავი და ცოცხალი მუზეუმი, საოცრება. Და ამას უნდა ძალიან დიდი გაფრთხილება და რა თქმა უნდა დრო მოდის, რომ როდესაც რაღაც მოდერნიზირება ხდება, აკომპანიმენტში რაღაცების ჩანაცვლება უნდა ეხლა, რატო მაგალითად, როდესაც ეს შეიქმნა, მაშინ არსებობდნენ კონკრეტულად ის ინსტრუმენტები, რომლებიც არის გამოყენებული. არ არსებობდნენ სხვა ინსტრუმენტები, თორე ის ძველი ქართველებიც გამოიყენებდნენ ამას. ხტები რას გამოდის? ფოლკლორში, ჩვეულებრივი ყოფაშიც აქედან მოდის ეს ყოფა. ხო, ეხლა მაგალითად ადრე თუ მარტო თოხით აკეთებდნენ, ეხლა ტრაქტორებით აკეთებენ, რა და ჩვენ ეხლა საქართველოში დღესდღეობით, აი ტაძრებს ახან მოუკიდეთ ხელი. აი ფრესკებიდანაც ბევრ ამას ვიღებთ. ვაცოცხლებთ ფრესკებს. იმ ფრესკებში შეიძლება დაინახოს ადამიანმა ძალიან კარგი ქორეოგრაფიული სცენა, სადაც გაჟღერდეს არაჩვეულებრივი ქართული მელოდია. იმიტომ რომ როგორც მოგეხსენებათ, აი სადარბაზო ცეკვა, როგორც არის ცეკვა ქართული დავლურით, რომ შემოდიან, ის აუცილებლად შესრულდებოდა, მე ისე ვფიქრობ, მეფის კარზე. და ეხლა, ოდესაც ჩვენ გელას ნახულობთ და ესეთ საინტერესო ფრესკებს ნახულობთ, იქ შეუძლებელია ვერ წარმოვიდგინოთ, რომ სასახლეში არ გაჟღერებულიყო კარგი ქართული მელოდია, სიმღერა. რა თქმა უნდა. პლუს ამას საკრავებიც, რა თქმა უნდა, ისეთი მდიდარია ჩვენი ქვეყანა. კუთხეებით რო დავყოთ, სვანებს თავიანთი ინსტრუმენტი. რა თქმა უნდა, აჭარელებს თავისი, კახელებს შეიძლება ისტო ხო, რაღაც, მაგრამ აი სიმღერები ხო ყველაფერი ერთმანეთს. რა თქმა უნდა, კახეთში უფრო ვოკალურია და ზოგიერთი მივიწყებული სიმღერაც კი ჩვენმა ახლანდელმა თაობამ, ძველმა თაობამაც, ვინც ყავს ცოცხალი, მეფა კიდე დიდხანს გვიცოცხლოს, იმისათვის რომ აღმოაჩინონ ეს დანაკარგები, იმიტომ რომ თუ კი საგალობლები იყო მივიწყებული, დღემდე ხო ნენელა ეს გადმოდის ჩვენს ყოფაში, რომ ჩვენ დღემდე უცხო სიმღერას. ო, ეს უფალი გვიგზავნა ისეთ ადამიანებს, როგორც გარბელაშვილები იყვნენ. და ეხლა ჩვენ რაჭაში გუდასტვირია იქ ჭიპონი, ფანტასტიკური ინსტრუმენტები გვაქვს და მისი იგივე ამ ინსტრუმენტებით, როდესაც ერთ კუთხეს ეხები დავუშვათ, ხო, იმას თავის ინსტრუმენტი აქვს. იმ რაჭულში ვერ ჩაანაცვლე ბაჭარული ინსტრუმენტს. მაგრამ სიმებით შენ შეიძლება ისე შეხვიდე, რომ პირიქით გაამდიდრო. ეს მარტივი გზა, მხოლოდ დრამი და ბას-გიტარა ცოტა მარტივი მგონია რა, უფრო სერიოზული კონცეპტუალური მუშაობა ჭირდება. და მივალთ იქამდეც, რომ ჩვენ ვისაუბროთ აი ამ პროფესიონალიზმზე, რა პროფესიონალიზმიც დაუშვათ აქვთ აი მუსიკოსებს. მაგაზეც მერე მივალთ. მაგრამ აი თუ ჩვენ დაუშვათ გვინდა რომ ძველი სტილისტიკით აღაშენოთ ძველი ტაძარი. ხო არის, ქვით აშენებენ სახურავსაც. და ეს ხო ხარჯებთან არის დაკავშირებული, თორე დღემდე შესაძლებელია. დღემდე არის შესაძლებელი ძველის გაცოცხლება. რა თქმა უნდა. ანუ გინდა არ გინდა, მაინც გიწევს არქივში ჩაძიება რაღაცის. არა, უარქივოდ არ გამოდის. არ გამოდის, ხო. ფესვი ძირი მაინც არ უნდა დაკარგოს ადამიანს. აბსოლუტურად გეთახმები. იმიტომ რომ გენეტიკური კოდი ადამიანსაც უდევს
ის ვერ გადაუხებს. Კი უცხოეთში მივდივართ, ბევრ საინტერესო რაღაცას ვნახავ. Კი, მაგრამ სწორედ უცხოეთში როცა გადიოდეთ ჩვენი ანსამბლები, სწორედ ეს ჩვენი აინტერესებდათ. Და არა რამე მგზავსი მათი. Ხდებიას გეუბნები. Ეს იყო უცხო მაგათვის რა. Უბრალოდ ერთ-ერთი შეგვიძლია ჩვენ აი ყველამ, აი კულტურის სამინისტრომაც და ზოგადად ყველა ჩართული უნდა იყოს იმ საქმეში, რომ ჩვენი ცეკვების სიმღერების გაძეგლება უნდა მოხდეს ეტაპობრივად, რომ დრო რო გადის, რაც უფრო გადის დრო, ყველაფერი შეიძლება მერე უფრო სანანებელი გაგვიხდეს. იმ თვალსაზრისით, რომ დღესაც დავა არის, რომ აი ხორუმი მაგალითად, ხო? თურქები ედავებიან, გვედავებიან ჩვენ, რომ ჩვენი ცეკვა არისო. Და ეს არის სისულე. Აბსოლუტურად. თავისუფლად შემიძლია თქვა, რომ ეს არის ჩვენი მეომრული ცეკვა, რომელსაც ვერავინ ვერ წაგვართმევს. ძეგლდება ასე თუ ისე რაღაცა ქორეოგრაფიული და მე უფრო უფრო კარგად გეტყვით. უკვე ძეგლია. კი. უბრალოდ პრედესტალი არ დაგვიდგავს რა. სხვადასხვა რამ ბევრჯერ მითქოს. ჩვენი დავუშვათ სიმღერა ბძოლის წინ როცა ჟღერდებოდა, მე რომ ყოფილიყავი დამკლობის ადგილას ომს არ დავიწყებ, იმიტომ რომ ისეთი ძალა დებს, გინდა ჩაკრულოში, გინდა ქართულში ერთი რომ იმღერო ომის წინ. შემა გადაიფიქრო. ჩვენები ხორუმს უკრავდნენ. როცოდნოდათ რომ ქართველები მოდიოდნენ. ზეიმითაც ომის წინ თუნდაც ხინში. აა ჩვენ ხო საბრძოლო სიმღერები გვაქვს, კაცო. კი, გვაქვს. რომელიც აუცილებლად იმღერებოდა. ინსტრუმენტსაც კი, ა როგორც ბრძოლაში, ხინში და ჭირშიც ყველგან იყენებდნენ ამ ინსტრუმენტებს. ანუ ყველანაირი დატვირთვა ქონდა ინსტრუმენტს. თავისთავად. ეხლა დოლი რაღაც სხვა რამის მატარებელია, დუდუკი სხვა რამის მატარებელია, ზურნა სხვა რამის ატარებს, ჭიპონი სხვას, გუდასპირი სხვას. ამ ინსტრუმენტებს აქვს თავის გეოგრაფია. მე თავის ეს ყველა ინსტრუმენტი გამოიყენებოდა არა მარტო ცეკვაში, ყოფაში. ესმის რთველის დროს იქ რთველი სიმღერები არსებობს, იქ დავუშვათ ყანაში სხვა რაღაცა. ამ ყველაფერს 1000 წლეულების სიცოცხლე ახლავს ბიოგრაფიული, ხვდები? და ეხლა ჩვენ ვიყოთ დღეს ეთერში და мама არ ვახსენოთ. მე ქართულში აი ეს რაღაცა წარმოუდგენელი გასმა, მე ეგეთი არანაირ ქორეოგრაფიაში არ მინახია. ეს არის საოცრება, ცურვა რა. ეს არის აბსოლუტური შედევრი რა. მამაც საგანძურია ჩვენი ქვეყნის და ღმერთო დიდხანს გვიმყოფოს. ეს არის უდიდესი ბედნიერება, როცა ესეთი მოცეკვავე არსებობს საქართველოს. ძალიან დიდი მადლობა. და მოდი რა, გავახსენოთ დიდ სიამოვნებას მოგვრის რომელიმე კადრი მამის ნაცვლად. ისეთი წვრილი წელი ქონდა. მოდელიც ვერ იცვალდა. აი დააკვირდით როგორი წვრილი წელი ქონდა. ო, საოცრებაა. მოდელი ვერ იცვალდა, აი ვერ ირგებდა ტანზე. აი წავიდა. საგიჟეთ. თან აზიური ყოველთვის გაპრიალებული ქონდა რა. 2 საათს წმენდა. რა ვერ წამომიდგენია მე 2 საათი წმინდო აზიური, მაგრამ თვითონ 2 საათის განმავლობაში აი ამ აზიურს ასუფთავებდა. იმიტომ მისთვის განძი უფრთხილებოდა ყველა თითოეულ ინვენტარს, რაც კი შეიძლებოდა მას ქონოდა სცენას. ისეც დაცურავს. ხები საოცრებაა უბრალოდ. Ну и ამზეს კიდე არაჩვეულებრივი ხელის მოძრაობები ქონდა, რომელიც დღემდე საოცარია მისი უნიკალური ეს კდემა მოსილება თუნდაც. გრძნობს თითოეულ დეტალს, მოძრაობას, როგორ უნდა ჩაახვი. ეს რიტუალია რა, ხვდები ასე. ეს არის ჩვენი ნიშა. როცა ყავთ ამ ცეკვა ქართულს. ამით ამაში დევს ყველაფერი, ანუ გენეტიკური კოდი არის ჩვენი. რაც უნდა შევინარჩუნოთ და აქ ვფიქრობ თქვენაც ბძანეთ, რომ ბასი და მსგავსი ინსტრუმენტი აი ერთი ცეკვა რომელშიც ნამდვილად არ უნდა იყოს რა. ჩახსოვს საერთოდ. ამის შესრულება ესეთი მარტივი დღესაც არ არის. აი დრო რაც უფრო გადის, მით უფრო რთულდება ამ ცეკვის. ეს ცეკვია ქართული. კი, ცეკვა დღესაც ანსამში და დღემდე მიჭერს, ანუ უდრის თელგანყოფილებას, ასე ჩვენ ცეკვებს ვასრულებთ. ერთი ცეკვა. ო თუ ჩააქსოვებ ამაში თელ შენს
energias. Ჯერერთი რო ოდესაც ცეკვავ ქართულს და ხარ ფორმაში შენ გონია რომ ხარ ფორმაში ხო და ეს როგორ და მოდი ესე ვთქვათ ამ ცეკვას ხაზგასმით შემთხვევით კი არ არის ცეკვა ქართული რო ქვია ну სხვადასხვა ცეკვებს სხვა სახელები ხო ქვია რა რაღაცა ამას ქართული აი ეს არის როგორც სიმბოლო რა ხო მაგრამ მაინც კიდე უფრო მეც ვიტყოდი რა ქართული ცეკვა მაინც რიტუალია. ზოგი ეს არ არის გახვედი ცეკვა და გამოხვედი. რაღაცა რიტუალი შეასრულე და დაბრუნდი უკან. ნაწილი ხდები საუკუნეების, როგორც კი აი ამ პროცესში შედიხარ და ეს იდუმალება მოდის სცენიდან. ხო, აი ავტორი არა აქვს ამ ცეკვას. არ საქართველოს ავტორი. ხო. ანუ ქორეოგრაფი ხო გჭირდება რომ დადგა ცეკვა. ხო, მაგრამ სხვათაშორის ხარ. ოფიდან რომ მოდის ამდენი რამე. ამ ცეკვას არა აქვს ავტორი, ბალეტმაისტერი ამ ცეკვას არა აქვს. ეს არის ყველაფერი წამოსული ქვეყნიდან უკვე არსებული საუკუნეების მანძილზე და რაღაცა მოდერნიზაციები, რა თქმა უნდა, მოხდა მაგალითად სუხიშვილების ცეკვა რო ავიღოთ, ოსური ეს ხაზები, ეს ყარიყო იქამდე. ოსურში იყო ხაზები, მაგრამ აი ეს შეიქმნა ამის ეს ყველაფერი. ხო, იმას ვიძახი. აი ამისთვის ესენი დაიდგა და შეიქმნა. კონცეფცია შედგა როგორც ადრე იყო აჭარაში დაუშვათ ქალი და კაცი ერთად არ ცეკვავდა მათ მუსულმანური გავლენა ჰქონდა და ეგზალებოდათ ხინშიც კი ერთად ეცეკვათ თოფანა იცი ესეთი აჭარულის მოცეკვა თოფანა საოცრება არა რე ზოგადად ძველი ხალხი ძალიან კარგად ცეკვავს აუ აი ერთ კვადრატულ მეტრზე ცეკვავს აჭარულს მე ეგეთი რამე თუ მენახოს, აუ მოდი რა ვიპოვოთ, რა და ვაჩვენოთ ჩვენს მაყურებელს გავახსენოთ. საოცრებაა. საერთოდ მოკლედ რა ეს გამოიხატება ხალხურ სიმღერაში, ხალხურ ცეკვაში, ჩვენს ფრესკებში, ჩვენს ტაძრებში. კი, ახლა ამას დიდი ყურადღების მიქცევა უნდა და ეხლა აუცილებლად შენ ცეკვაც უნდა გაჩვენო. კარგი. ნახოთ შენ ცეკვა. ახური მოტივები დავარქვით ესე. ეს შენ ხარ ხო? ხო, ეს მე ვარ. აი სამა ადამიანმა იმპროვიზირებულად და ქორეოგრაფიულად შევძენით აი ეს გრძნობები, რაც აქვს აი ქართველ კახელ ადამიანს. ჩაგვექსო აი ამ მოკლევადაში და ამას ვიბიცა გაკეთებული. კი, აქვს სპეციალური ის რა გაკეთებული და ეხლა უფრო გავამასიურეთ. ვამზადებთ ახალ ნომერს. მაყურებლის წინაშე მალე წავსგები. ახან ჩუმინა აკეთებს ესეთ დიდ საქმეს, მინდა დიდი მადლობა დაუხატო ეთერიდან. ადამიანი რომელიც თუკი რამე ქართულ ცეკვაში არსებობს ვიდეო მასალა ჩვენს სოციალურ ქსელში წავაწყდებით, თუნდაც არქივში, თუნდაც დღევანდელი თაობა რო ასრულებს ქართულ ცეკვას სცენაზე, დიდი დამსახურება მიუძღვის ჩუბინას. იმისი რომ შენი ნაცეკვი დევს მის არხზე. თვითონაც ძალიან ნიჭიერი ბიჭია და რამდენ წელს არის? სწყობს აი ამ მას. სანისასე ბიჭია. და ესეთ კეთილ საქმეს აკეთებს, ანუ უანგაროთ ემსახურება ყველა ქორეოგრაფიულ ანსამბლს, მაგრამ არა მარტო ქორეოგრაფიას, მუსიკას, ხელოვნებას, ხელოვნების დარგშია და მინდა ძალიან დიდი მადლობა გადაუხადო ჩუბინას აი ესეთი დიდი საქმისთვის. იცით როგორ არის ხოლმე, როდესაც უცხოეთში მივდივართ და უშათ ვერ წავა მთლიანი კოლექტივი, ხო? ეს სამი კაცი ყოველთვის მზად იქნება იმისთვის, რომ ეს პატარა იმპროვიზირება. და ამაი ამაინტერესებდა კიდე. არის ის სიხშირე გასტროლები, როგორც ადრე იყო, თუ ისეთი სიხშირე მაინც აღარ არის? ეს ყველაფერი არის დამოკიდებული ახლა აი კონკურენციაზე. ყავს კონკურენტები, რომელიც კარგი გაგებით, რო ვთქვათ. მაგრამ რასაც ახლა მამაჩემი ყვება, რომ ჩვენ საქართველოს кайხნით
Mămșidobe bodito, cuena trebuie, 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 ეხა დღესდღეობით ქართული ქორეოგრაფია ვიღაცის ის უცხოა, მაგრამ უკვე ნახან ცხოვრება განვითარდა, სოციალური ქსელი უფრო მარტივია. ხო, შეუძლია ვიზუალურად. კი, იციან უკვე ქართული ცეკვა რა არის და მოთხოვნაც უკვე დიდია ქართულ ცეკვაზე. მიხარია რომ არის ბევრი ანსამბლი, სადაც ქართველი პატარა ბავშვები მღერიან, ცეკვავენ და ეს ტრადიცია ამას ვერაფერი ვერ შეწყვეტავს რა. კი, ეხლა მაგალითად მარტო სამი აკადემიური ანსამბლი ხო არ არის, ეხლა ქუთაის Cutaiza, alus arăcăule brevi ansamblu. Ha, tăsăuleci, tchorob schalchi, da, mătă sunda, troi, ikatzi coșar. Academiul ansamblu. Arăi auzile bel, tpilici, cuela sara, ki mișe să. Acearis schalchi. Acearisi, sami săhem cipo academiul ansamblu. Acearis. Te-ai suca ia adzile bsa, adamia si mișe să zlebulo basu. Şen, emsahuro, şen sacartuelo, şen cutxes emsahuro. Da, cuela si mișe să zlebulo ban amdula tara, cu tpilici schalchi condesta, beori mosuc au mi nahaus. Ro aset gătitorul băsiarii, ro da ușa tu unda tăcțe cuat, finliș. Ma la băieți am modi ani, mi-tor să axliar aut, cariar aut da. Ișe tăuian pescuip sub brundebian. Ne scargiar o brundebian, tăuian pescuip sim. Ro ikru aketon tăuian ti sacme. Upro mochmar deva sa cartolos es sa ganzul. Atco unda, es polgan unda cuaudes. Echla met moment sa ragas, șe sa zdrobo bebi rustaușii ro da uitzco ce mi. Insulebi da, o picro pro ansam rustaușii sa ragas si axleps. Mă șeveste maximul o tise gawaketo isro, ihos murgebuli, agat concretul, aim tana metroveu bas, asas dres, ce opas hore bașu heda. Mana helone bas aruna gastes. Cultura sa. Păi, magali se lua cu cartul halhore si nu vedea. Vane tu de gara modernizeu, e ca o șansă a dat. Absolut, deși în șeba, și nici autorul național mă vedea. Ihmaro, cartul halhore, da, ihraz ginda aketo, unde și nici uia ima sahelat. Deci în ubralut, cam o ihene. Să vezi citate, batan, dramaturgiul, magram. Titon halhore sunt vedea, helșe uhebelie. Sustate se vede cecoa. Da, cecoa și ubralut, ori componentia. Titon coreografia, da, acompaniamente. Cartul halhore și holot sunt vedea. Da, rudeza țară, e ori componente, acompaniment, da, coreografia. Acompaniment și șeileva, ise și moita, nu instrumente, rău, sar tot heli arahlos, im original, imas. Tembralot ga, ga, zlieros, cu tebe lucrurile am spus, țară, ptrili mokceva, unda, seriozul lui mușau, va cirde, ba, ara, ara, vreau, basis, da, cele, da, dramze, da, cu ara, si ptrili cirde, ba, mokceva, da, seriozul lui mușau, ba, deci ce mi-a zlie, pira, da, tra. Ok, didi mobtxileba ჭირდება ნამდვილად. Ოღონდ აი ამ მობთხილებასთან ერთად თან წინ უნდა წავიდეთ რა. Ეხლა არ არსებობს დღეს ეხლა ანსამში მაგალითად მოდი ესეთ ახალ მუსიკალურობას ვეხებით, ხო? Კიდე მინდა რომ კარგად ოღონდ მე არ ვისაუბრებ როგორც აი მუსიკოსი არ ვარ, მაგრამ ვარ ქორეოგრაფი და შემიძლია თავისუფლად მოვკიდო ამას ხელი და აი Mainz vă ხედავთ ჩვენ ქართულ ქორეოგრაფიაში ქართულ საკრავებს. Თავიდან ბოლომდე ამას ჩვენ ვერ ხედავთ, ხო? ჭუნირი, სვანური ინსტრუმენტები. Აჭარულში კი დატვირთულია ძირითადად ჭიპონით, მაგრამ რა ჭულში გუდასტვირი. Ხო, მაგრამ ეს ის იმ ხალხმა, ვინც იმ კუთხის წარმოშობის არის. დღესდღეობით დუდუქს მაგალითად პროფესიონალი საქართველოს შეიძლება მოძებნოს 3 4. ასე ვქვია რომ პროფესიონალია. Da, ești argeta, ești interesat de creba. Salamuri, avigot, tundac. Da, sunt magazin de hiru, am instrumente, vințarian, fantastic, și am surubile, unde au de tavi antimozafebi, au țile, da. Ești ce cu asta cu verdișin? Cartul e un lahot. Ce e în ce cu cartul?
Ora minda qolas zarmateba uso da imeti chartuloba kondet am instrumentebshi. Absoluturat getekhvebi da qovltvis ghia chveni galipi, chveni pirveli sazogadoebrevis da chemi gadatsemis tu shen damakavshireba am instrumentalistebs visanas imatanas cheguliya zan seriozulot visaubrat. Ki chven egaris zarmadgenlebi jupi egari tvensitsit. Ki ratkoma unda. Ისინი არიან არაჩეული პროფესიონალები, ისინი ისაუბრებენ პირნათლად ყველა იმ პრობლემაზე, რაც კი შეიძლება რო. Goma mamis gak. Stilop, from you bazo mas. Mada is sistra perats mas konda is trochir de bam kola pesta. Egre ver veri kene bes sistra pe. Kuz isu chevni mamu sa shuli job des mama sa. Stilop, maga mekhlo pro didi sakme mevale baro shevtsolo. Beuri iseti kargi ram. Bro tantsekva da koreografia ekhlo ori vertat agar gamodis da. Stilop mains formashi ro viqo. Magram es tsodna ai zustat es specifiuri tsodnebi ai tavisi shromidan gamomdinare modis tavis tava ai shen sheleba vera ukhsna mas met shemilia vera ukhsna ver vutkha tu man tavis tavze ari mushava ai tsekva kartuli iseti tsekva ro una dajde da shen tavze imushao sanam shen tnon ara mokhsni am amotsanas ra rogor una gamogivides es არ გამოდის. აი კი უნდა შეასრულო, აი 3 ილეთი ასრულო საკვა ქართულში. უკუსლა, გასმა, დავლა. მეტი არ არის. აი ეს უნდა შენ თვითონ უნდა ხო, უნდა განავითარო შენ თვითონ. შენ უნდა იპოვო შენი თავი. შენ უნდა იპოვო ვინ ხარ, რა. ხო, ეგ არის აბსოლუტურად გეთახმები. დიდი მადლობა მოგზაურობისთვის. ძალიან მიხარია რომ ჩვენ ამ თემაზე ვისაუბრეთ, იმიტომ რომ ეს სრულიად საქართველოს საგანძურია. Da, ეს უნდა გაგრძელდეს, სანამ კაცობრიობა იარსებებს, სანამ 64-ის კარი არ გაიღება და მე მგონია რომ ქართული ცეკვა შევალთ 64-ში. ესე ვარ დაწუნებული. ძალიან დიდი მადლობა. მადლობა, რომ გვიყურეთ. მომავალში ხოდრამდე ნახვამდის.